ირაკლი შოთაძესთან შეხვედრას მოითხოვს კოვიდის დროს დაღუპული ფეხბურთელის ვახტანგ ჩარკვიანის მამა. დღეს გენერალურ პროკურატურასთან ოჯახმა მორიგი აქცია გამართა. დაღუპულის მამა ამბობს, რომ კლინიკაში მის შვილს არ ჩაუტარდა სათანადო მკურნალობა, გამოკვლევები, ანალიზები. მთავარი მოთხოვნა ყველა ექიმის პასუხისმგებლობაში მიცემაა. გაიოს ჩარკვიანი პასუხისმგებლობას გენერალურ პროკურორსაც აკისრებს და აცხადებს, რომ შოთაძეს აქვს ინფორმაცია, ვინ მფარველობს დამნაშავეებს. ძალიან ბევრი დანაშაულებები ნიშნები გამოიკვეთა აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით. სანაც დამტკიცებულია სამედიცინო ისტორიით, ჩვენებებით, ეგრეთ წოდებული ბჭალებში გაიდლაინებით და სხვადასხვა. და აქედან გამომდინარე არსებობს სტანდარტი, რომელიც სტანდარტიც უნდა მიიღოს გადაწყვეტილება პატუცემულმა პროკურორებმა და დღევანდელ დღეს უნდა აღსრულდეს ჭეშმარიტება და სამართლიანობა.